მესამე გადაცემა იყო ძალიან საინტერესო, ბევრი კონკურენტი ისე ვთქვათ აღმოაჩინე. პირველი და მეორეზე მეტად მესამე მომეწონა ნამდვილად, არა იმიტომ რა თქმა უნდა რომ მე გამოვდიოდი, უბრალოდ უფრო მეტი კონკურენცია წამოვიდა. ჩემი ნამღერი მომეწონა, მაგრამ ის უფრო მეტი მინდა, იმიტომ რომ გამოვედი, ვიმღერე, ნუ ვიმღერე, მაგრამ ძალიან უსიცოცხლო ვიყავ მე მგონი სცენაზე. ხალხის რეაქცია, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან დადებითი იყო. ბევრმა ძალიან კარგი რაღაცები მითხრა, რაც ძალიან მიხარო და პირველ რიგში ეგ მიხარია, როცა ხალხი სგან დადებითი მოდის, ძალიან მახალისებს და ძალიან ესე ვთქვათ სტიმულს მაძლევს. ძალიან მინდა და ყველანაირად შევეცდები, რომ შემდეგ ტურში უფრო კარგად მომღერო. ძალიან მინდა, რომ გამომიჩეს და ყველაფერს ვიზავ, შევეცდები.